ეს რა ლამაზი როგორ მიყვარს ვიყიდე ნევიში. ეს არის კალიგულას ქალაქი, პატარა. აი მე როგორი ქალაქია იტალიაში რაღაც სასწაული. კალიგულა კი იყო თვითონ დაუნდობელი, მაგრამ ქალაქი არის თვითონ აი რაღაცა პატარა ისეთი სოფელივით, მაგრამ ლამაზი თავისი ტბებით და თავისი ყველაფრით მოკლედ. იცით რა ხდება საერთოდ ერთხელ მკითხა ჩემმა ერთმა ნაცნობმა რომ რა არისო როგორ გამოგდისო ეს ამბავიო რომ სულ გახარებული ხარო რა პირველი საიდუმლოება აუცილებელი რაში მდგომარეობს იყავი მადლიერი ხო ყოველთვის უნდა მადლობა მოუხადო ღმერთს რაც არ უნდა გემართებოდეს იმიტომ რომ იცოდე რომ ყველაზე კაი ვარიანტი გაქვს გამოგზავნილი და იმ მილიონი ცუდიდან რაც არიცი ეხლა რაც შეეხება საერთოდ იმ პრობლემას რაც დეტამიწაზე ხდება რაღაცნაირად ძალიან ვეცდები ისეთი იოლიენით აგიხსნათ რა ის პრობლემა რაც ხდება დიქტატორებს, ომებს, საშინელებას. მოკლედ ჩვენ ხო ვიმყოფებით არა ელემენტარულად ესე მთელი სამყარო და ჩვენ ენერგიის წყაროში. ეს ენერგიის წყარო წარმოადგენს სინათლის ენერგიის წყაროს. ეს არის შემქმნელის ძალა, ეს არის მისი თვისება. მისი ბუნების თვისება ეს სინათლის ძალა, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ხურვალების და სიყვარულის შინაგანი მუხტი. მაგრამ იმიტომ რომ ჩვენ გვქონდეს ჩვენი თავისუფალი არჩევანი, სხვათა შორის ეს არის კაბალისტური მეცნიერება, რასაც ახლა მე გიყვებით ქართულად. იმიტომ რომ ჩვენ გვქონდეს თავისუფალი არჩევანი, ამიტომ ღმერთი შენ გქმნის ადამიანის ფორმით და არა ანგელოზის ფორმით. რომ შენ რომ იყო ანგელოზი, ხო? მას შენ იქნებოდი დატვირთული, უკვე დაპროგრამირებული ან ბოროტი, ან კეთილი, ან თეთრი, ან შავი, ხო? შენ ხარ ადამიანი, შენ გეძლევა თავისუფალი არჩევანი. რატო? რომ შენ ამ თავისუფალი არჩევანიდან გამომდინარე გახდე შემქმნელის პირველი პარტნიორი. ეხლა ნახე რა ხდება. როდესაც შენ ამ სულიერ განვითარებას და მათემატიკას უბრალოდ ხაზს უსმევ, უარყოფ, ან არ გაინტერესებს, ან არ ახარ მზად. რა თქმა უნდა, ეს ეხება ეს საუბარი მარტო იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებთ ეს. ვისაც არ აინტერესებს, იმისთვის საერთოდ ამის მოსმენა არ შეიძლება, არც ვარგა. და აკრძალულიც არის. ნათქვამია, არავის არაფერი არ ვთქვა, თუ არ მოვიდა და არ შეგეხვეწაო. იმიტომ რომ უფლება არ აქვს, უბრალოდ ზემოდან იმას თავისი გზა აქვს სულიერ და შენი სინათლის ინფორმაციით შეიძლება დაანგრიო ის თავიდან ბოლომდე. ამიტომ ნახეთ რა ხდება. რატომ იქნება გაუთავებლად ვიღაცისთვის სულ რთული სიტუაცია ომი, სისხლის ღვრა, შიმშილი, განსაცდელი და ვიღაცისთვის მიუხედავად იმისა, რომ ეს ხდება პლანეტაზე, იმას საერთოდ არ შეეხება. არ შეეხება და აუვლის რა ესე, მიღმა გაიulis მის. კი, დაინახავს, მაგრამ მის მიღმა გაიulis ეს დიდი ტრაგედია. შეხედეთ თან მით უმეტეს ეხა იმ პერიოდში ვართ, რომ ეს უდიდესი ენერგიის ძალა უკვე ბრუნვას იწყებს დედამიწაზე და ადამიანების ტვინებში და ადამიანების სულში, იმიტომ რომ უკვე მოვიდა დრო, როდესაც ეს უკვე გახსნილ ტრანსფორმირებაში უნდა გადავიდეს კაცობრიობის არსებობა. ანუ შემოდის ეს უდიდესი სინათლის ენერგიის ძალა, ხო? რა იყო კოვიდი, ხო? ეს იყო დაავადება საშინელი, რომელიც როდესაც წამოვიდა ეს კოსმოსური ძალა ბევრმა ადამიანმა, რომელიც არ იყო მზად და მზად როდესაც არ ახარ დაინტერესებული სულიერი სამყაროს განვითარებით. დაეტაკა ეს ენერგია, ეს უზარმაზარი სინათლე და გარდაიქმნა ადამიანი ნეგატივში, დაინგრა, შეიქმნა ავადმყოფობის სფერო, ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა. მეორე ეტაპი, ეხლა მოდის ომის პერიოდი, ხო? რამხელა სიცხლის ზღვა და რა საშინელება ხდება, ხო? არავის არ გეგონოთ, რომ ოდესმე ვიღაცა მკვლელი ან ბანდიტი დედამიწაზე გაქრება, შენ თუ შენ თავში არ გამოასწორებ ამ შენ
ესე უხეშად რო ვთქვათ ეგოს ამ შენ იმ მომენტს რასაც ქვია რომ უნდა გადართო შენი თავი შენ სულიერის განვითარება თუ მატერიალურიდან სულიერ განვითარებაზე შენ როდესაც ხარ მზად რომ მიიღო ეს უზარმაზარი სიყვარულის და სითბოს ენერგია შენ როდესაც ხარ როდესაც ხარ მომართული ლოცვაზე, როდესაც მომართული ხარ რაღაც იმ ნოტაზე, რომელსაც ქვია, რომ მე აი შენ მაინტერესებს, შენ იქ ვინ ხარ, ჩემი მართავი, დანარჩენი ეს არაფერი არ არის, ჩემთვის საინტერესო, გარდა იმისა, რომ შენთან მინდა ვიყო, ნახე რა ხდება, ეს უზარმაზარი ძალა, რომელიც მოემართება შენსთან და ეხლა გამსალის გაჩერება შეუძლებელია ამ უდიდესი სინათლის ენერგიის გაჩერება გამორიცხულია ამიტომაც მიდის განწმენდა დედამიწაზე ეს ძალა როდესაც მოდის და ეხეთქება იმ ადამიანს ვინც არის მზად სულიერი განვითარებისთვის ეს ძალა მასში შედის როგორც აი გამტარი ძალიან დიდი სიყვარულის სითბოს და წარმატების და ბედნიერების და ყველაფერი საუკეთესოს ენერგია მასში გადის მას უფრო ანვითარებს გადაყავს ეს ადამიანი უფრო კარგ ცხოვრების ეტაპზე ყველანაირად იმიტომ რომ ხო იცით იქ თუ ზემოთ მოწყობილია სულში თუ მე კარგად მა ყველაფერი დალაგებული მატერიაში დალაგდებაო მოგეთ გადადის და ადამიანს უკეთებს ბედნიერ ტრანსფორმირებას და ბედნიერ ცხოვრებას შუქნის. შენ თუ არა ხარ მზად ხო, შენ თუ ელემენტარულად და ძალიან ბევრი ადამიანი არ არის მზად და ეს არ არის იმის ბრალი რომ ალბათ ყველაფერზე რა თქმა უნდა არის გლობალური ოქროს კვეთის კანონზომიერება და ბალანსი, მაგრამ მაინც ადამიანი რომელსაც აქვს არჩევანის საშუალება რომ რაღაცნაირად მაინც მოემზადოს ამ ენერგიისათვის და ტრანსფორმირებას, მაგრამ ამას არ აკეთებს, მას ეს ენერგია აუცილებლად დაანგრევს. ის სამწუხარად მოხდება იმ არეალში მატერიალურ არსებობის, სადაც არის დაუნდობლობა, სადაც არის სისხლი, სადაც არის დაავადება, ავადმყოფობა და ყოველივე ყველაფერი ძალიან რთული და მძიმე. რთული თემაა ეს ძალიან, იმიტომ რომ ასე ვერ ვიტყვით, რომ ეს შემქმნელის ენერგია ნეიტრალურიაო. ნეიტრალური არ არის, მაგრამ შემქმნელის ენერგია არის ენერგია, უძლიერესი სინათლის ენერგია, რომელსაც აქვს თვისება, ყველაზე მთავარი თვისება, რომ შენ გადმოგცეს თავისი ხელით შენი მომავალი ტრანსფორმირების გზა. შენ თუ ამისთვის არ ხარ მზად, დღეს არის ის პერიოდი, როდესაც შენ დაინგრევი და განადგურდები. შენ თუ შინაგანად მოემზადები, შენ თუ შინაგანად იქნები დაკავებული. შეგიძლიათ თქვა გაგიშთეთ კითხვა და როგორ უნდა მოვემზადო, რა უნდა გავაკეთო, ამისა დავდგე დილიდან ღამემდე ვილოცო ეკლესიაში ვერო. არა, ყველაფერი ამის და მიღმა ყოველ წუთას, ყოველ სეკუნდში, ყოველ მომენტში იყო შენი ფიქრით მომართული აი ამ ენერგიასთან. მაშინ შენ ხდები ამ სასწაულის სინათლის პარტნიორი. რატო კაბალისტურ ინფორმაციას, როდესაც სწავლობ მიხაილ ლაიტმანთან უსმენო ძალიან ბევრი ინტერვიუები, თითქმის ერთი და იგივეა ლაპარაკი. კი ბატონო. დილით რო დგები ყავას ხო სვა, ხო არის ერთი და იგივე, ჩაის ხო სვა, ხო შედიხარ საფირფარეში, ხო არის ერთი და იგივე რუტინა და უკვე გაჟღენთილი. აი ამაზეც უნდა ვილაპარაკოთ 24 საათი, რომ რაღაცნაირად გავითავისოთ და გახდეს ჩვენი რუტინა სულიერზე ფიქრი, შინაგანზე ფიქრი. რის გარეშეც პრაქტიკულად ამიტომაც რომ მეკითხები აი შენ რას ფიქრობ იქ ბოროტება ხდება იმ პოლიტიკოსებს და არაფერს არ ვფიქრობ, იმიტომ რომ მე არ მეხ ჩემი საფეხური არ არის. რატო იცით? იმიტომ რომ ყოველი ადამიანი, ესე იგი არის ნათქვამი ძალიან კარგად კაბალისტურ მეცნიერებაში, რომ ყველა შემქმნელის გული, ყველა მმართველის და პრეზიდენტის გული შემქმნელის ხელშიაო, ღმერთის ხელშიაო. აქედან იცით რა არის? გეტყვით ელემენტარულს. მე თუ ჩემ თავზე არ ვიმუშავე, ეს ღმერთის მიერ გზავნილი მინისტრები, შემქმნელის მიერ გზავნილი მინისტრები,
ზღვა ემოციური ბოროტების და იმის ჩამდენი და იცით რამდენი იქნება ჩემს გზას და მე მომიწევს მათთან ამ პლასტზე ბრძოლა და ზოგი ძლიერია გაიმარჯვებს ზოგი სავარაუდოდ ვერა არ გინდა დატოვე რა ეს ქვემოთ ეს არ არის შენი საქმე ადამიანის დღევანდელი საქმე არის გაცისკროვნება შინაგანი ტრანსფორმირება არ დავიღლები ამაზე საუბრით იმიტომ რომ ეს არის ისეთივე აუცილებელი თემა და ისეთივე საჭირო როგორც ჩვენთვის წყლის დალევა და ჰაერის სუნთქვა რა ვიცი აბა თუ შევძელი მიახლოებით ეს კაბალისტური მეცნიერების მოკლე მაგრამ ძალიან ძირძველი შინაარსის აზრი გადმომეცა თქვენთვის რომელიც მოდის უძველესი საუკუნეებიდან ალბათ გამიხარდება მაგრამ რა მე კიდე სუიქავარ ჯერ რომში და ფლორენციაში და იტალიაში სასწავლე ხალხო რა სილამაზეა 64 ბაი ხო დამილაიქეთ გამოვყევით ნუცარტ პოდკასტზე რავი ხო არ გიჭირთ ის ნუცარტ პოდკასტი რო დავარქვი იმიტომ რომ ეხა ჯერ ქართულად ვსაუბრობ მაგრამ მე ალბათ სავარაუდოდ დავამატებ ინტერვიუებში ინგლისურენოვან ლექციებსაც და აუცილებლად რუსულენოვან ლექციებსაც იმიტომ რომ ორივე მხარეს ყოფილი ესენგე ხო ყველა დღემდე ესმით უბრალოდ რუსული და აქეთა მხარეს ინგლისური და ამიტომ გავაკეთე სახელი ნუცარტ პოდკასტი თორე ისე რა თქმა უნდა ალბათ ჩვენთვის ქართველებისთვის აჯობებდა სტუმრად ნუცასთან ან რა ვიცი რა. Ყოველ შემთხვევაში we'll see.